Great. How are you? Very good to see you again. Very good to see you again. Thanks for coming to see me again in this very, very busy week. Oh, yeah. Yeah. Unfortunately, we're a few minutes late. Hello. And I apologize at like 5:30. I'm going to have to disappear to join the Secretary General, so we'll have to talk fast. Okay. So please come in. Oh, good to see you again. Welcome, welcome. Hello. How are you? So nice to see you again. Oh, how are you? Good to see you. See you again. Hello. Hello. Very good. ძალიან მნიშვნელოვანი იყო გაეროს გენერალური მდივნის მოადგილესთან ბატონ ფელტმანთან შეხვედრა ეს ჩემი მეორე შეხვედრა იყო მასთან. ჩვენ ვილაპარაკეთ იმის თაობაზე, რომ პირველი შეხვედრის მერე სამწუხაროდ ბევრი არაფერი შეცვლილა. პირიქით, უფრო ინტენსიური გახდა რუსეთის მხრიდან მავთულხლართების და თხრილების გაყვანა ეგრეთ წოდებული საზღვრის აღსანიშნავად. მე დავპატიჟე ბატონი ფელტმანი საქართველოში. სავარაუდოდ იგი ამ დაპატიჟებას დადებითად გამოეხმაურება, ჯერჯერობით დეტალებს ვერაფერს ვერ გეტყვით ამის თაობაზე, მაგრამ იმედი მაქვს, რომ წლის ბოლომდე შესაძლებელი გახდება მისი ვიზიტის მომზადება.